გაჩვენებთ სურათს დააკვირდებით 10 წამის განმავლობაში და შემდეგ ხუთ კითხვას დაგისვამთ სურათის მიხედვით. მზად ხართ? დიახ, დიახ. კარგი, დავიწყოთ. აბა, ყველამ შეხედეთ კარგად. კარგი. აბა, რა ფერის ქვედა ბოლო ეცვა გოგონას? თეთრი კოპლებით. ლეოპარდის ყავისფერი. გოგოს ტატუ თუ ჰქონდა ფეხზე? კი. ჰქონდა. რომელი საგზაო ნიშანი იყო სურათზე? აი, შეჩერ. კი. ხაზი. კი. ბიჭს ზურგ ჩანთა ეკეთა? კი, ეკეთა, შავი ზურგჩანთა. შავი ზურგჩანთა ეკეთა. და ბოლო კითხვა. თუ ამ კითხვას გამოიცნობთ, მოიგებთ 5 ლარს. გოგოს ხელზე რა ფერის ლაქი ეცვა? ოუ, დამოვიწყე. ცისფერი? ცისფერი. ნამდვილად გილოცავთ. ყველა პასუხი იყო სწორი. კიდე კაი და ვის? წარმატებები, კარგად იყავით.